დღეს დილით მტკვარი ჰესის მშენებლობაზე დასაქმებული მუშები გაიფიცნენ. გაფიცულების სამუშაო პირობების გაუმჯობესებას და ხელფასების მომატებას ითხოვდნენ. დასაქმებულებს სამსახურიდან გათავისუფლებული მუშებით შეუერთდნენ. მათ ჰესამდე მისასვლელი ხიდი გადაკეტეს და ხელმძღვანელ პირებთან შეხვედრას ითხოვდნენ. ხელშეკრულება არ აქვს ჯერეთი. დაზღაულები არ აქვს. არაფერი ხო? თავიდან ბოლომდე ვისაც როგორ უნდა ინჟინერი მოვა, დღეს მეუნება ასე გააკეთე, ის ინჟინერი თუ არ და მე მუშა მაშინ აღარ ვიცი რა. მეუნება დღეს ასეთი ზომა ჩასვი, მოვა 1 საათი მე ამოიღეს ხვა ჩასვი. ეგრე მე ხერფას ვერ ავიღებ გენაცვა. ორი თვე მუშაობ, ორი თვე ხდება და სამი დღეა გამომთავისუფლეს. მიზეზე არ ვიცი, შეამცირეს ვამბობენ. 50 კაცი გაუშვეს. კვარი ჰესზე სამშენებლო სამუშაოებს ქართული კომპანია საქენერგო რემონტფშენი ასრულებს. მიუხედავად გაფიცულების მოთხოვნებისა, მათთან შესახვედრად კომპანიიდან არავინ მისულა. მუშებს მხოლოდ ჰესზე დასაქმებული ერთ-ერთი სამუშაოთან წარმოებელი შეხვდა. 10 კაცი აიჩეს, 10 კაციდან მოვა და იმას მაგათმა ეჭვის თელი ობიექტი დასა. გასუხის გამჩემით ის იყოს, ატეჩაიც ის იყოს, თქვა და ყველაფერზე. რაც იქნება ის 10 კაცი გადაგაცხრ თქვენებში იყოს. კვარი ჰესზე დასაქმებული მუშები აცხადებენ, რომ აქციებს მანამდე არ შეწყვეტენ, ვიდრე მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. გაფიცულებმა ის პრობლემური საკითხები ჩამოწერეს, რის შესრულებასაც დამსაქმებელ კომპანიას თხოვენ. თუ არ დაკმაყოფილდება ჩვენი პირობები, ხვალეს ვიქნები და ყოველდღე ვიქნები. ხვალე შეთანხმება რა. 10 კაცი უნდა შევიდეს ოფისში და მოილაპარაკებს. თუ ვერ შეთანხმები, ვიდგებით ასე, რა ვქნათ ალბათ, ჩვენ გვინდა მუშაობა, ოჯახები ყავს, შვილები ყავს. კვარი ჰესის მშენებლობა 2009 წლის ნოემბერში დაიწყო. საქენერგო რემონტმშენი ჰესზე სამშენებლო სამუშაოებს 2016 წლის 17 მარტიდან ახორციელებს. პროექტი, რომლის ღირებულება 33 მილიონ 200 000 დოლარია, 2019 წელს დასრულდება.